გამარჯობა, საღამოშიდობისა. დავიწყებთ რამდენიმე წამში, ან ერთ-ორ წუთში ჩვენს მორიგ პირდაპირ ჩართვას, ვინც უკვე ჩვენთან ხართ, გთხოვთ, რომ ეს 1-2 წუთი ჩვენთან ერთად დაელოდოთ, სანამ ეს შეტყობინება ყველა დანარჩენ მსმენელთან მივა, ვინც დაინტერესებულია დღევანდელი ჩართვის ყურებით. მანამდე ჩვენს მოგესალმებით, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ჩვენი აკყოფნისთვის, მოწვევისთვის. სიამოვნებით გაგიზიარებთ ჩვენ გამოცდილებას დღევანდელ თემაზე. კი ბატონო, მთელი ჩვენი გუნდის სახელით კიდევ ერთხელ გიხდით მადლობა სტუმრობისთვის. მაყურებელი ალბათ ბევრი გიცნობთ, მაინც წარმოადგენთ თქვენ თავს. ანა აბაშიძე და ანა არგანაშვილი ადვოკატები არიან დღევანდელი ჩვენი პირდაპირ ჩართვის სტუმრები. მე გახავარ თამთო საამიშვილი, წარმოადგენ ორგანიზაცია მაგ ჯორჯიას და დღევანდელი პირდაპირ ჩართვის დროს შევასრულებ ესეთ ფასილიტატორის ფუნქციას. სიამოვნებით თქვენთან ერთად მოусმენ ჩვენ სტუმრებს, რომლებიც ყოველთვის ძალიან დეტალურად და საინტერესოდ გვესაუბრებიან ისეთ საკითხებზე, რომელიც მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების ყველა წევრისთვის აქტუალური და საინტერესოა, და სიამოვნებით წავიკითხავთ თქვენს კითხვებს თუ კომენტარებს, რომელიც შეგიძლიათ პირდაპირ ვიდეოს ქვემოთ გამოგვეგზავნოთ, ან თქვენთვის თუ უფრო მოსახერხებელი და კომფორტულია, მოგწეროთ პირადი შეტყობინების სახით. შეამჩნევთ ალბათ, რომ ჩვენი პირდაპირ ჩართვა ითარგმნება ჟესტურ ენაზე, ამისთვის მადლობა ლეკუნა ჯაფაშვილს. ერთ რამეს დავამატებ უბრალოდ, რომ დღევანდელი ჩვენი სტუმრები ზაფხულის საზაფხულო არ დადაგების შემდეგ ახლა წელს ახალი სეზონი გავხსენით, თუმცა არაერთხელ გვსტუმრობდნენ და გვესაუბრებიან ყოველთვის ძალიან საინტერესო თემებზე, ხო, ადამიანის უფლებების შესახებ, და გირჩევთ, რომ ამ ლაივის შემდეგ გადაავლოთ თვალი ჩვენს ვიდეოთეკას, დარწმუნებულია, რომ ბევრ საინტერესო მასალას აღმოაჩენთ, რომელიც შეიძლება თქვენთვის იყოს აქტუალური ან თქვენი ახლობელი ადამიანისთვის. კარგით, აღარ გავაგრძელებ მეც დღევანდელ თემას დავასახელებ უბრალოდ, რომ ეს არის საცხოვრისის უფლება, ასეთი სათაური გვაქვს და ტრადიციულად ახლა ვინც ადევნებს ამ ჩართობის ამ სერიას თვალს, იცის ალბათ, რომ ყოველთვის ვიწყებთ ხოლმე განსაზღვრებით, განმარტებით, გთხოვთ ხოლმე, რომ პირველ რიგში განგვიმარტოთ, რას მოიცავს ეს უფლება და მერე როგორც თავად აღნიშნეთ, თქვენს პროფესიულ გამოცდილებასაც გაგვიზიარებთ. რა თქმა უნდა, შეკითხვებსაც უპასუხებთ, რამდენადაც ეს შესაძლებელი იქნება ამ ფორმატში. აღარ გავაგრძელებ მეც, სიამოვნებით, მე ძალიან მაინტერესებს დღევანდელი თემა და გამებით მე მოვთხოვა, რომ დაუბრუნდით ამ ფორმატში. არის ერთი უცვლელი კითხვა ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი მშობელი, ან სანამ განსაზღვრებას გადავალ, ძალიან ბევრი მშობელი ძალიან მოსევდიან კითხვას ხოლმე, როგორ იქნება ჩემი შვილი, ვთქვათ, როდესაც მე არ შემიძლება მისი დახმარება. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების შობილი. ეს კითხვა ჩვენ გვესმის ყოველ დღე და ისინი ამბობენ, რომ ეს არის ყველაზე უფრო რთული კითხვა, ხო? და ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაღაც არის შესაძლებელი ამ კითხვასთან დაკავშირებით და ჩვენ უნდა რომ სისტემური ცვლილება გავაკეთოთ და ჩვენ გვინდა რომ აი ეს აბსტრაქტული უფლებები დავაახლოთ ადამიანთან. ამიტომ აირჩიეთ ეს უფლება დღეს. და სხვათა შორის სხვა ქვეყნებში, სადაც მეტ ნაკლებად მოწესრიგებულია ისეთი საბაზისო უფლება, როგორიც არის გქონდეს ღირსეული საცხოვრებელი, სახლი, სულ მცირე, რეალურად მნიშვნელოვნად გარანტირებული გახდა მას მერე, რაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მშობლებმა დაიწყეს სწორედ ესეთი გამოსვლები, აი ამ პოსტების საქმესთან დაკავშირებით, აი ზუსტად აი ამ მოწოდებით, რომ ჩვენ რას პირდებით, რა მოხდება მას მერე, როცა ჩვენ შვილებს აღარ ვეყოლებით. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როგორი ძალა აქვს ზოგადად მშობლების მოძრაობას, როგორი ძალა აქვს ოჯახის წევრების მოთხოვნებს და როგორი შედეგი შეიძლება გამოიღოს. ოღონდ ჩვენ ზუსტად მოვიცოდეთ, რისი მოთხოვნა არის უფრო გონიერი, ის რომ მაგალითად დაუდგეთ და ვთქვათ, ფული ვაგროვოთ, რომ ვუყიდოთ ცალკე ბინა, რომ შემდეგ ვთქვათ, იყოს გარანტირებული, თუ ვისწავლოთ ადამიანის უფლებები. და ძალიან სტიმულტივი და განსაკუთრებული უფლება საცხოვრის. ეს ადამიანს აქვს უფლება ჰქონდეს უსაფრთხო, გარანტირებული საცხოვრისი და ცხოვრების ღირსეული პირობები. ეს არის არა ილუზორული, არამედ რეალური უფლება,
უზრუნველყოფილია საერთაშორისო ხელშეკრულების პირველ რიგში და შემდეგ ჩვენი ეროვნული კანონმდებლობით და ეს ის უფლებაა, რომელიც დიდი ხანი ეგონათ მშობლებს, რომ უნდა დაეცადეთ სანამ ქვეყანა გამდიდრდებოდა და მერე მოეთხოვათ, ხო? ხო, ესეთი შეხედულება არსებობს, რომ რაღაც უფლებებს ჭირდება ბევრი ფული. ამიტომ თითქოს ისეთი ქვეყნები, როგორიც არამდიდარი ქვეყნები, მარტივად რომ ვთქვათ, ან თქვათ ღარიბებიც არა, მაგრამ ესეთი საშუალო განვითარების ქვეყნები თითქოს არ ატარებენ ვალდებულებას, რომ საცხოვრებით უზრუნველყოს მოქალაქე, მოსახლეობა, ვისაც ეს ჭირდება. მოდით ეს შეხედულება დავივიწყოთ, უკან ჩამოვიდოთ და დავიწყოთ კონცეფცია, ანუ ადამიანის უფლებებში რა როლი აქვს ისეთ საბაზისო უფლებას, როგორიც არის საცხოვრის. ეს დაახლოებით ისეთი უფლებაა, მეგობრებო, აი ვინც გვისმენს და ვისაც ეს საჭიროება განსაკუთრებით, რომ ვიღაცამ გვითხრას, რომ აი დღეს არა გაქვს წყალი სუფთა, მირთვი, დაბინძურებული წყალი, შენს სიცოცხლის ჯანმრთელობას საფრთხე შეუქმნი და აი დაახლოებით 20 წლის შემდეგ, როცა გვექნება შესაძლებლობა, მოგაწვით სუფთა წყალს. ანუ მეორე ნაირად ამას ქვია საბაზისო ფუნდამენტური ადამიანის უფლებები. რაც ნიშნავს იმას, რომ ყველაზე პირველ რიგში ეს უნდა მოწესრიგდეს და მეორე ყველაფერი სხვა. იმიტომ რომ ადამიანმა უნდა შეძლოს გადარჩეს, არსებობა შეძლოს იმისთვის, რომ მოითხოვოს სხვა უფლებები, რომელიც ნაკლებ მნიშვნელოვანი არ არის. უბრალოდ ფუნქციური თვალსაზრისით საბაზისო უფლებები არის აუცილებელი, უსო ცხოვრობდეთ. ზუსტად ესეთია საცხოვრის. აი ეს მიდგომა ადამიანის უფლებების თეორიებში როგორ არის ჩამოყალიბებული? ზუსტად ეს მიდგომა საერთაშორისო სამეცნიერო ადამიანის უფლებების თეორიებს, რომელიც გვეუბნება, რომ მე თუ არ მქონდა ეგრეთ წოდებული სოციალურ-ეკონომიკური საცხოვრის უფლება, რომელიც არ არის მარტო სოციალურ-ეკონომიკური, მაშინ ვერც პოლიტიკურ სამოქალაქო უფლებას ვერ განახორციელებ. მე თუ ქუჩაში ვიცხოვრე და ცუდად ვიბიძენი თავი, ვერც არჩევნებში მიღებ მონაწილეობას, ვერც გამოხატვის თავისუფლებით ვისარგებლებ, ვერც მართსაჯულებაში მიღებ მონაწილეობას, მაშინ ჩდება კითხვა, იმ უფლებებს სხვა რა ვაჩერებ ჩვენ სიღარიბის გამო, ხო? მაშინ როგორ შეიძლება, რომ ეს გავაჩეროთ, იმიტომ რომ ეს ორი ერთმანეთთან არის კავშირში. ანუ არ ვაჩერებში რა გულისხმობ, ხო? ქვეყნები ვერ ეტყვიან მოქალაქეებს, რომ შენ დღეს არჩევნებში არ იქნები ჩართული, არ მისცემ ხმას, რომ შენი ქვეყანა უნდა მართოს ის აირჩიო, იმიტომ რომ არ გვაქვს რესურსი შენს უბანში გახსნათ საარჩევნო რაღაცა უბანი. ეს ხომ ნონსენსია, ეს ვიცით რა მას ჩვენ ვერავინ ვერ გვეტყვის. ამას იურისტები ეძახიან ზუსტად პოლიტიკურ უფლებებს, სამოქალაქო უფლებებს, რომლის გადავადება, შეჩერება, შეზღუდვა არ შეიძლება. ჩვენ იმის თქვა გვინდა, რომ ზუსტად ამ კატეგორიის უფლებაა ის საბაზისო უფლებები, რომლებსაც ამ წუთას დღეს ჩვენ თავშესაფრის და ღირსეული საცხოვრისის სახით წარმოვაჩენთ. რომ შევაჯამოთ დეფინიციის საკითხში, ესე იგი, საცხოვრისი ან საცხოვრებელი ადგილის უფლება ყოფილა ისეთი აუცილებელი პირველი რიგის კონსტიტუციური უფლება, განსაკუთრებით ჩვენ სახელმწიფოში, იმიტომ რომ ჩვენ სოციალურ სამართლიანობისკენ მივდივართ. ის სწრაფვით კონსტიტუციაშიც ეს ვიწერია, რომელიც არ შეიძლება იყოს აპრიორი დამოკიდებული ქვეყნის შესაძლებლობებზე, ფინანსურ შესაძლებლობებზე. არამედ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ არც ერთი ადამიანი, ბავშვი განსაკუთრებით და განსაკუთრებით თუ ის ფლობს შეზღუდულ შესაძლებლობას, არ უნდა ცხოვრობდეს ქუჩაში მარტო იმის გამო, რომ მას არ აქვს საცხოვრის. აქ უნდა ერთმანეთთან დავყოთ ხანდახან, აი ხანდახან ერთხომ საკუთრება და საცხოვრისი. ანუ საცხოვრისი არ ნიშნავს იმას, რომ მაინც და მაინც საკუთრებაში აქვს, ხო? ანუ შეიძლება ვერ გაასწვიოს, ვერ გააყიდოს, მაგრამ ისმენ გარანტირებული უნდა იყოს, რომ უსაფრთხოდ ჭერქვეშ არის და აქ ღირსეული ცხოვრების პირობა. მოდი ერთი მაგალითი გავხსენოთ ჩვენი ერთ-ერთი კლიენტის, რომელსაც მოემსახურეთ როგორც ადვოკატები და ზუსტად საქმე ეხებოდა საცხოვრის უფლებას. ეს ადამიანი თავის მეუღლესთან ერთად პრაქტიკულად დაბადებიდან ცხოვრობდა და იზრდებოდა ჯერ ბავშვთა სახლში და შემდგომ უკვე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა პანსიონატებში. ის არის სრულწლოვანი ადამიანი და მთელ თავის ცხოვრება გაატარა ბავშვთა სახლში და პანსიონატში.
მას ყავს მეუღლე და პატარა შვილი. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ პანსიონატები, ვიცით, რომ ეს არ არის კერძო ინდივიდუალური საკუთრებები და ჩვენ ვიცით, რომ ამ პანსიონატების ის სახე, როგორც დღეს არის, არ შეეფერება ადამიანის ღირსებას, ბავშვთან თანაცხოვრების უფლებას ეზღუდებოდა დედას და მამას. როდესაც მათ შვილი შეეძინათ, სახელმწიფომ ბავშვი გაიყვანა ეგრეთ წოდებულ მინდობით აღზრდაში. ჩვენ მსმენელმა დარწმუნებულივართ, რომ იცის, მაგრამ მაინც გაუმეოროთ, მინდობით აღზრდა, ეს არის სახელმწიფო პროგრამა, როდესაც ოჯახები თავისი, ესე ვთქვათ, სურვილით გაიყვანენ ხოლმე თავის სახლში საცხოვრებლად ძროლობა მოკლებულ ბავშვებს და გარკვეული დროით იღებენ პასუხისმგებლობას, აღზარდონ და მიაწოდონ ყველა საჭირო მომსახურება თუ მათ შორის ოჯახური სითბო, რომელიც ამ ბავშვს ჭირდება. სახელმწიფომ თითქოს ეს ბავშვი ყოფილიყო მართლაც ძროლობა მოკლებული, თითქოს მას არ ყოლოდა დედა და მამა, მოკიდა ბავშვს ხელი და წაიყვანა სხვა ოჯახში მინდობით აღზრდის პროგრამით. ეს იყო ძალიან დიდი უსამართლობა, იმიტომ რომ მშობლებს არ ჰქონდათ ერთი დღეც კი შესაძლებლობა ეცხოვრათ საკუთარ შვილთან ერთად. როდესაც ჩვენთან მოვიდნენ ეს ადამიანები, მოგვაწვდინეს ხმა პასიონატიდან, პირველი რასაც შევხედეთ, ვჯელობდით, რა უფლებები იღოდა და ვის უფლებებზე უნდა გვემუშავა. საინტერესო ისაა, რომ ხშირად საცხოვრისის არარსებობის გამო მხოლოდ იმ ადამიანის უფლება კი არ ირღვევა საცხოვრისზე, რომელიც ითხოვს ასეთ ადგილს, არამედ მისი ოჯახის სხვა წევრების ფუნდამენტური უფლებები იყო. მაგალითად, ამ შემთხვევაში ბავშვის საუკეთესო ინტერესი იზრდებოდეს თავის მშობლებთან ერთად ერთ ჭერქვეში. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გვებრძოლა იმისთვის, რომ ამ ახალგაზრდა ცოლ-ქმარს სახელმწიფოსგან მიეღო ღირსეული საცხოვრისი. და სწორედ ეს იყო რამდენიმე წლის წინ ჩვენი მოქმედების მთავარი მიზეზი. საბედნიეროდ ჩვენ რამდენიმე წლიანი დავის შემდეგ წარმატებით დავასრულეთ ეს დავა და ამ წუთას ვიდა უთხრათ სმენელს და მაყურებელს, რომ ამ წუთას ეს ოჯახი ცხოვრობს დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს ქალაქში, მათ აქვთ მთელი ცხოვრების განმავლობაში გარანტირებული ღირსეული საცხოვრისი, ისინი ცხოვრობენ თემში სხვებთან ერთად და არა იზოლირებულად სადღაც პანსიონატის ტიპის ჩვენ ვიტყოდით სეგრეგირებულ ადგილას, არამედ ისინი არიან ჩვეულებრივი თანამოქალაქენი და აქვთ საშუალება ყველაზე კარგი რაც არის თავისთან იყოლიო შვილი და ამ წუთას დედა შვილი და ან მშობლები და შვილი ერთად ცხოვრობენ. ეს არის ამ ადამიანების ძალიან ბედნიერი ისტორია, რომელიც ჩვენს გვაბედნიერებს. მაგრამ რა დაგჭირდა იმისთვის, რომ სახელმწიფოსთვის აგვეხსნა, რომ ამ ადამიანს აქვს უფლება ჰქონდეს საცხოვრისი, იცხოვროს დამოუკიდებლად თავის შვილთან და მეუღლესთან ერთად. და ანამ უკვე ახსენა და აუცილებლად უნდა ვთქვა, ამ ადამიანებს ეს სახლი, რომელიც გადასცა ერთ-ერთმა მუნიციპალიტეტმა, იმიტომ რომ მუნიციპალური ვალდებულებაც იყო ამავდროულად საცხოვრისით უზრუნველყოფა, მათ არ გადასცეს საკუთრების უფლებით. ეხლა რას ნიშნავს ეს? აი, საკუთრებაში როცა რაღაცა ნივთს ფლობ ადამიანი, შენ გაქვს შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, შენი სურვილისა გამოიყენო ეს ნივთი და გაასხვისო, ანუ გაყიდო მაგალითად. შეიძლება რომ გაყიდო. საკუთრების მთავარი ნაწილი ეს არის, რომ შენ შეგიძლია მისი გასხვისება. სახელმწიფომ უთხრა, რომ გასხვისების უფლებით არ გადავცემ ამ საცხოვრის, თუმცა ჩვენი პრინციპული მოთხოვნა იყო, რომ არ ყოფილიყო გარკვეული ვადით სახლი გადაცემული. აი მაგალითად 5 წლით, 7 წლით, იმიტომ რომ ამ სახლს ჰქვია სოციალური საცხოვრებელი, რომელიც მუნიციპალიტეტმა ააშენა ადამიანებისთვის, ვისაც სოციალური საცხოვრისი ესაჭიროებოდა. დღეს ესენი ცხოვრობენ აი ამ საცხოვრისში, რომელიც ნამდვილად ღირსეულია, ნამდვილად ყველა ასპექტი, რაც ნორმალურ ცხოვრებას ჭირდება, გათვალისწინებულია და ისინი იცხოვრებენ სიცოცხლის ბოლომდე. არ დაემუქრება არასდროს მათ იქიდან გამოსახლება,
და ასე შემდეგ. ანუ შევთანხმდით, რომ ვირსაული საცხოვრისის მთავარი, ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის მისი მუდმივობა. ადამიანს თუ აქვს განცდა, რომ დღეს კი აქვს სახლი, მაგრამ ხვალ არ იცის რა მოხდება, ეს არ არის ვირსაული საცხოვრისის სწორი გაგება. კი ბატონო, ახლა დავამატოთ კიდე რა პრინციპები უნდა ახასიათებდეს ვირსაულ საცხოვრისს და თან მაგალითებიც მოუყანოთ. მაგალითად, ჩვენ ხვდება შემთხვევა, როდესაც ვთქვათ, სახელმწიფო სტრუქტურები, როდესაც ახდენენ დეინსტიტუციონიზაციას, სთავაზობენ ხოლმე, ვთქვათ, სადღაც მცირე საოჯახოში გადასვლას, მაგრამ ვთქვათ, სადღაც ძალიან შორს, სადაც ამ ადამიანს არ ექნება კომუნიკაცია თავის ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან, დასცილდება თავის ბუნებრივ გარემოს. აი, გაერო სპეციალური მომხსენების ანგარიში ვნახავთ, რომ ეს არ არის სწორი პრინციპი, იმიტომ რომ თუ იქ გადაიყვანს საცხოვრებელ, სადაც სერვისები არ იქნება ხელმისაწვდომი, სადაც თავის სოციალური ინკლუზია დაერღო, ამაში ეს არ არის უკვე ფიქსეული საცხოვრის. ანუ არ უნდა მოიშორო თავიდან და სადღაც გადაკარგულში არ უნდა გადაიყვანს. ხო, თქვენ მოდი პრაქტიკულად წარმოვიდგინოთ, ხო, ადამიანი ცხოვრობს პირობითად და ნებისმიერი მუნიციპალიტეტი შეიძლება ავიღოთ, განსაკუთრებით ისეთი ავიღოთ, სადაც შეიძლება ნაკლებად იყოს სერვისები. აი, მაგალითად არის ვანის მუნიციპალიტეტი პირობითად. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, გარკვეული მომსახურებები, რომელიც ჭირდება შეზღუდულ საზოგადოებას ქონი ბავშვებს, ვანის მუნიციპალიტეტში არ არის. და იქ მაცხოვრებელ ადამიანებს შვილებთან ერთად ყოველდღიურად უწევთ ქუთაისში წასვლა, ტრანსპორტირებაც პრობლემაა, თუმცა ყოველდღე უწევთ ქუთაისში მგზავრობა იმისთვის, რომ ბავშვს მიაწოდონ ღირსეული საცვლის მომსახურება. აი, ამ ადამიანს რო დაჭირდეს პირობითად, აი ქუთაისში მაცხოვრებელს ან ვანში მაცხოვრებელ ადამიანს რო დაჭირდეს ისეთი საცხოვრისი, რომელიც ნამდვილად ღირსეულია, რა უნდა გადაწყვიტოს მუნიციპალიტეტმა ან თუნდაც ცენტრალურმა ხელისუფლებამ? ადგეს და ამ ადამიანს მიაწოდოს ეს მომსახურება პირობითად კიდევ უფრო ისეთ დასახლებაში, სადაც ვთქვათ, კიდევ უფრო შორს ქუთაისისგან. კიდევ უფრო გაუარესდეს მისი შანსები მიიღოს აუცილებელი მომსახურება. იქნებოდა თუ არა ეს წორი და რას ამბობთ, თქვა საცხოვრისის უფლება. საცხოვრისის უფლება აუცილებლად უნდა იყოს განხილული ადამიანის ცხოვრების ყოველდღიურ აქტივობასთან მიმართებით. სარეაბილიტაციო სერვისები, სოციალური ინკლუზია, დამოუკიდებლად ცხოვრების სერვისები უნდა იყოს მისთვის მისაწვდომი. და მათ შორის შეიძლება ადამიანი მუშაობდეს, უკვე დასაქმებული იყოს კონკრეტულ ადგილას, სწავლობდეს კონკრეტულ ადგილას და ჰქონდეს საცხოვრისის საჭიროება. ჩვენ იმის ახსნას ვცდილობთ, რომ როდესაც ვითხოვთ ღირსეულ საცხოვრის, ჩვენ გვაქვს უფლება მოვითხოვოთ ეს ღირსეული საცხოვრისი იქ, სადაც ჩვენი კულტურაა, სადაც ჩვენ გავიზარდეთ, სადაც ჩვენ ცხოვრობთ და სადაც ჩვენი შვილები და ოჯახის წევრები იღებენ საერთოდ მნიშვნელოვან მომსახურებებს. არა მოშორები და ესე ვთქვათ, არ უნდა ბაიძულოთ ოჯახი მოშორდეს იმ გარემოს, რომელიც მისთვის ძალიან ბუნებრივია, არამედ მოთხოვნა დააყენოს ზუსტად იმ ტერიტორიაზე, სადაც ის იმყოფება და უნდა დაკმაყოფილდეს ამ პრინციპის გათვალისწინებით, იმიტომ რომ საცხოვრისი არ აღემატება თავისი შინაარსით რეაბილიტაციის უფლებას, არ აღემატება თავისი შინაარსით განათლების მიღების უფლებას და არც იმას აღემატება, რომ ადამიანს უფლება აქვს ურთიერთობდეს თავის ნათესავებთან, მეგობრებთან, საყვარელ ადამიანებთან. ამიტომ უნდა გავიგოთ ეს უფლება ერთობლიობაში. და რომ მოვითხოვოთ, რომ აი ამ ჩვენ ცხოვრების რუტინას პატივის ცენ და თან საცხოვრისის უფლებაც რეალიზირდეს. ეს უნდა მოვთხოვოთ. როგორც წესი, საცხოვრისის პოლიტიკა და იმპლემენტაცია როგორც წესი ევალება ადგილობრივ თვითმმართველობას, ხო? ესეთი ჩანაწერი გვაქვს. მაგრამ, ну, ჯერ უნდა ვთქვა, რომ სამწუხაროდ ბევრ თვითმმართველობას ჯერ არ აქვს ესეთი პოლიტიკა. ოღონდ, ნახეთ, ახლა რა ხდება. დაუშვათ, მე მივედი თვითმმართველობაში და მოვითხოვე საცხოვრისი და მტკიცეს უარი. არა, მოჩა წერტილი, არა. და შეიძლება ესეთი არგუმენტი იყოს. ეხლა ხედავ, რომ არ არის შემუშავებული, არა, გვაქვს ადგილი, აი რა. ამის გამო უკან არ უნდა დავიხიოთ, იმიტომ რომ გაერო გვეუბნება, რომ უნდა დავსვათ შემდეგი კითხვები. მაგალითად, არსებობს თუ არა უკვე შექმნილი პოლიტიკის დოკუმენტი? ანუ გაწერილი დროში რამდენ წელში იქნება, რამდენ ადამიანზე იქნება, როგორ განაწილდება? აი, რაც ანამ თქვა, ის სერვისები იქნება და თუ არა ხელმისაწვდომი? ეს ყველაფერი გაწერილია აქვს?
შეიძლება ხვალვე ვერ მომცეს, მაგრამ ხოლმე დოკუმენტი მაინც იყოს. ამ გეგმის გაწერა იყო თორე ინკლუზიური. მონაწილეობას იღებდნენ თორე შეშმოტირები და მათი მშობლები. დამჭირვალედ იყო თორე ეს პროცესი. მერე ბიუჯეტში თუ იყო გათვალისწინებული ხარჯები, ანუ ჩვენ უკან არ უნდა დავეხიოთ, უბრალოდ არანს რო გვეტყვიან, ხო? მაშინა წამოვედი და არ გამოდის და დამთავრდა. ესეთი მიდგომა არ არის ეფექტური. ისე აღნიშნათ ვის და თვითონ როგორ ამაზეც რო გავაკეთოთ რაიმე კომენტარი, აი როგორ ხდება მოთხოვნა, რამე ფორმა უნდა შეავსოს ადამიანს. ამაზე აუცილებლად ან უნდა დაწეროს განცხადება, ამას როჯერ გითხოს ადმინისტრაციული წარმოებით უნდა იყოს განცხადება დაწეროს. მეკუთვნის საცხოვრის არ არის აუცილებელი რომ ან კანონები მიუთითოს, მითხოვს საცხოვრის, ვარ შეშმოტირი. მიიტანას კანცელარიაში, მოწყვეტს თვითმართველობის იქნება ეს თქვა გამგებლის ოფისი თუ უნდა საკრებულო, თხოვს დარეგისტრირება და მერე ის ნომერი შეინახოს, იმიტომ რომ ის ნომერი რა ნომერსაც მიანიჭებენ, არის მისთვის გასაღები, რომ მომავალში მოიკითხოს პასუხი ხომ არ არის მის განცხადებაზე. ყოველთვის წერილობით ვეურთიერთებით ჩვენ სახელმწიფო ორგანოებს, ადგილობრივს და ცენტრალურს. ხო, თუმცა ეს არნიშნავს იმას, რომ ავტომატურ რეჟიმში გაკმაყოფილდება ყველა მოთხოვნა, როგორც ანამ თქვა, არის თქვა მუნიციპალიტეტები, სადაც უკვე ესეთი სოციალური საცხოვრის პროგრამა არსებობს, არის მუნიციპალიტეტი, სადაც ეს არ არის. თუმცა ეს არნიშნავს იმას, რომ თუ ჩვენ ცხოვრობთ ისეთ მუნიციპალიტეტში, რომელიც ობიექტურად ძალიან შეჭირვებულია, არნიშნავს იმას, რომ მაგალითად ცენტრალური ხელისუფლება იცილებს პასუხისგებლობას საცხოვრისთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ღირსეული საცხოვრისი ეს არის ადამიანის კონსტიტუციური უფლება. კონსტიტუციური უფლება ნიშნავს იმას, რომ ყველა ცენტრალური ადგილობრივი თუ კანონია შესაძლებელი მათ შორის საკანონმდებლო ორგანო აკეთებდეს უნდა ყველაფერს იმისთვის, რომ ადამიანი დაკმაყოფილდეს ღირსეული საცხოვრისი. ეს არის ისეთი ასპექტები, რომელიც ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით, ვისაც ეს საჭიროება აქვს და რეალურად არაფერი სამართლებრივი ცოდნა ამას არ სჭირდება, იმიტომ რომ ყველა ადამიანი გძნობს, რომ მას სჭირდება საცხოვრისი, არ აქვს ელემენტარული პირობები, რომ ყავდეს შვილი უსაფრთხოდ და რეალურად ჩვენ უბრალოდ მივუთითოთ, სად მოითხოვონ ეს. მაგალითისთვის ახლა აქვე რომ გავხსენოთ ღირსეული საცხოვრისის უფლებასთან დაკავშირებით, რამდენიმე წლის წინ მომხდარი ფაქტი აფრიკის დასახლებაში თბილისში, ასე ვთქვათ, უკანონოდ უნებართვოდ აშენებული საცხოვრისის შენობების დემონტაჟის პროცესს რო გავხსენოთ. განსაკუთრებით ერთი ნაწილი, როდესაც ეხებოდა ისეთ ოჯახებს, რომელსაც მართლაც უნებართვოდ ჰქონდათ ელემენტარული ამ საცხოვრის ღირსეულს ვერ დავარქვევდით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ აკლდა ადამიანს იქ ღირსეული ცხოვრებისთვის და ამავდროულად იყო უნებართვო. თუმცა ცხოვრობდნენ ბავშვები, ცხოვრობდნენ ამ ბავშვების მშობლები, რომლებიც ფლობდნენ შეზღუდულ შესაძლებლობას, მათ არ ჰქონდათ შემოსავალი არანაირი, იღებდნენ სოციალურ დახმარებას და ამავდროულად იყვნენ ასევე დევნილებიც. ანუ ადამიანებს ჰქონდათ, აი, ოჯახებს ისეთი მრავალმხრივი საჭიროება, რომელიც აუცილებლად უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული. იყო ერთი პატარა ბიჭი, გიგი, რომელმაც ჩვენ თხოვა დახმარება და ჩვენ საბედნიეროდ საბოლოო ჯამში შევძელით მისი დახმარება საქართველოს მართსაჯულების გავლით. აქ ამ საქმემ რა გვასწავლა? ამ საქმემ გვასწავლა და მე მოსამართლემ, სააპელაციო სასამართლოს მოსამართლემ დაგვიდასტურა, რომ როდესაც ადამიანებს ჭირდებათ საცხოვრის ის ელემენტარული რაც ნიშნავს უბრალოდ ღიაცის ქვეშ არიყვნენ განსაკუთრებით ბავშვები, მაშინ სახელმწიფო, ეს იქნება ადგილობრივი თვითმართველობა თუ ცენტრალური ხელისუფლება, ყველა სხვა წესები გვერდით უნდა გადადოს, მაგალითად ის რომ ეს იყო უნებართოდ აშენებული, მართლაც კანონი იყო, ხო, დარღვეული, უნებართოდ აშენებული და ასე შემდეგ, დემონტაჟი მოთხოვნილი, რომელსაც არ დაემორჩილა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უნდა გადაიდოს გვერდით, მანამ სანამ არ დარწმუნდება სახელმწიფო, რომ ეს ბავშვები, რომლებიც დატოვებენ აი ამ საცხოვრის, ქუჩაში არ აღმოჩნდებიან. უფრო მეტიც, კვლევმა აჩვენეს, რომ ბავშვები განსაკუთრებით, რომლებიც
გამოსახლებას ექვემდებარებიან, განიციან ისეთ ტრავმებს, როგორსაც განიციან ომ გამოვლილი ბავშვები. ეს არის ძალიან სერიოზული დასკვნა იმის შესახებ, როგორი ტკივილი შეიძლება მიაყენოს სახელმწიფო განსაკუთრებით ბავშვებს, ბავშვებზე აქცენტი განსაკუთრებით, რომლებსაც შეიძლება არ მისცეს ღირსეულ გარემოში ცხოვრების უფლება. ჩვენ ამ პატარა გიგის შევძელით დავხმარებოდით პრინციპში იმ გზით, რომ ვაიძულეთ სხვადასხვა სამართლებრივი არხების გამოყენებით, ვაიძულეთ ამ შემთხვევაში ცენტრალური ხელისუფლება, კერძოდ კი დევნილთა სამინისტრო, რომ დროულად მოეძებნათ ღირსეული საცხოვრისი ამ ოჯახისთვის, გაეყვანათ და მხოლოდ შემდეგ მომხდარიყო უკანონოდ აგებული შენობა ნაგებობის დემონტაჟი. ასეც მოხდა და ამ წუთას ეს ბავშვი მშობლებთან ერთად ცხოვრობს ღირსეულ გარემოში. მოდი ახლა შეჯამებისკენ წავიდეთ. ანუ თუ კითხვები არ არის, ამ ეტაპზე არ არის, თუმცა თუ მოგვიანებთ ჩემ გადმოგვიანებთ. ანუ ძალიან ძერით რო არ იყოს და ესეთი იყოს ხარტი ჩვენი საუბარი, ანუ ჩვენ ამ ყოველფერ იმის გვინდოდა, რომ არავითარ შემთხვევაში არ ასე ვთქვათ ჩაიგდოთ თავი სევდიანობაში, მოწყენილობაში იმის გამო, რომ აი რა ეშველება ვთქვათ ჩემთვის, ასე შემდეგ. ანუ პირიქით, ამავე მომენტიდან უნდა დაიწყოთ ბრძოლა, იმიტომ რომ სასამართლო არის ის გზა, რომლითაც ღირსეული საცხოვრისის უფლება შეგიძლია დაიცვათ და ჩვენ ესეთი გამონათქვამი გვაქვს. თუ თქვენ შეგიძლიათ მესეჯის წერა, ესე იგი თქვენ შეგიძლიათ სასამართლოსთვისაც მიმართო. ამაზე ძნელი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ სასამართლო დგას თქვენი დაცვის გარანტად სახელმწიფოს მხრიდან უკანონობის შემთხვევაში. ამიტომ დაიწყეთ დღესვე ბრძოლა, არ ინერმულოთ არაფერზე, ჩვენ რაც შეგვიძლია გვერდით დაგიდგებით, ხო? და როგორც ხედავთ, სხვა ქვეყნებში ეს ბრძოლები მოიგეს, იბრძოლეს, გაიარეს ეს გზა და აი ყოველი დღე როცა ნერვიულობაში ვხარჯოთ, ჩვენ ამ დროს შეგვიძლია რაღაც ძალიან სერიოზული გადაწყვეტილება მივაღებინოთ ჩვენ სახელმწიფოს სასამართლოებისთვის მიმართვის გზით. და დავიმახსოვროთ, რომ ფულის არარსებობის, ფინანსების არარსებობის არგუმენტით არ ვთქვათ უარი ამ უფლების მოთხოვნაზე, იმიტომ რომ როგორც გითხარით, როგორც ამ ჩვენს ყოველ შემთხვევაში იყო, ფინანსები აქაც დასახელებული იყო როგორც წინააღმდეგობა სასამართლოში, თუმცა მოსამართლეებმა ძალიან ღირსეულად უპასუხეს კონკრეტულ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ არ მოისმენდნენ არგუმენტს იმის შესახებ, რომ მუნიციპალიტეტს არ აქვს ფული იმისათვის, რომ ადამიანების ღირსეული საცხოვრისი უზრუნველყოს. ასე რომ არ დანებდეთ, არ მიიღოთ ეს როგორც არგუმენტი და რა თქმა უნდა გამოიყენეთ მართლმსაჯულება როგორც სისტემა იმისთვის, რომ თქვენი დარღვეული უფლება აღდგეს. ანუ სასამართლო მართლმსაჯულება ესეთი ფული სისტემაა. ამისათვის არსებობს რა თქმა უნდა უფასო იურიდიული დახმარების ცენტრები, სამსახურები, არსებობენ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი ორგანიზაციები, მაგალითად როგორც ჩვენ ვართ, თუმცა არიან კიდე სხვებიც, რომლებიც მუშაობენ ამ თემაზე ძალიან გულისხმიერად, მოითხოვეთ და აუცილებლად მიაღწევთ. მართალია ეს არის გარკვეული ბრძოლა და ავტომატურ რეჟიმში არ ხდება, თუმცა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ადამიანის უფლებები გვაქვს მანამ, სანამ ჩვენ ამას ვითხოვთ. კი. აი ამ ბოლო გამომხნევებელი შეტყობინებებით, ხო, ქართულად ვიტყვი, შეგვიძლია დავასრულოთ ეს დღევანდელი ჩართვა. ძალიან მიხარია, რომ გარდა იმისა, რომ ძალიან ინფორმატიულია ყოველთვის თქვენი საუბარი, მე მგონი ადამიანებს უბრალოდ მატებთ აი ოპტიმიზმს და მხნევებას, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და დიდი მადლობა კიდე ჩვენი გუნდის სახელით, რომ აგზელებ ჩვენთან თანამშრომლობას და თქვენის ნებართვით თუ კითხვები და კომენტარები მოგვიანებით შემოვა, როცა ჩანაწერს ნახავს ჩვენი მსმენელის ნაწილი, ამასაც თქვენთან გადმოვამისამართებთ და დახმარებული ვარ უპასუხოთ არ დატოვებთ არავის. უღრმესი მადლობა, მადლობა ჩვენ მსმენელს, ვინც პირდაპირ ეთერში გვეყურა, ვინც მოგვიანებით ნახავს ლეკუნას ჯაფაშვილს თარგმნისთვის რესტორანაზე. დღეისთვის ამით გემშვიდობებით, შვიდობიან საღამოს გისურვებთ, ნახვამდის. დიდი მადლობა თამთა შენ და ყველას ჩვენი მოწვევისთვის, მადლობა.